კარგი, მაყურებელს ვეთყვირო, დღეს ვისაუბრებთ, როგორ შევარჩიოთ ქორწინების და მისი რეგისტრაციის თარიღი, ამას გავარკვევთ, რომ ბედნიერი ურთიერთობა გქონდეს. ასევე საინტერესოა, რა რიცხვებში სჯობს მშობიერობის დაგეგმვა, შეხვედრების ჩანიშვნა, მოგზაურობის დაწყება და მათ შორის ახალ სახლში გადასვლაც და ამდა სხვა მნიშვნელოვან კითხვებზე პასუხს ნუმეროლოგი ნინა სუსლოვა გაგცემს, რომელიც სხვათა შორის დღეს არის იუბილარი. და ულოცავთ. დალამაზი დღეა, რანათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ნინას დაბადების დღეა. მადლობა დიდი. სულ ესე იბრწყინე, იკაშკაშე, ძალიან გვიყვარხარ და ყოველთვის გვიხარია ხოლმე ჩვენთან შეხვედრა, მით უმეტეს ესე იგი საინტერესო რჩევებით ხელში მოდიხარ ხოლმე ჩვენამდე და მოდი დავიწყოთ მაშინ. დავიწყოთ ქორწინების თარიღით. იმაზე თან ხვდებით ყველანი, რომ რიცხვები, ციფრები ჩვენს ცხოვრებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობენ და ამჯერად მივაკითხოთ ქორწინების თარიღს. ნამდვილად როგორ შევარჩიოთ, ხო? კი, როგორ შევარჩიოთ ჩვენ ამ შემთხვევაში წინაზე ვისაუბრეთ ზოგადად, ну მაინც საჩვენებლად ყოველთვის გამოაქვს როგორ უნდა გამოთვალოთ ჩვენი ბედის ციფრი, იმიტომ რომ ამის გარეშე ფიზიკურად ვერ მოვახერხებთ, გამოთვალოთ პირობითად რომელი დღე არის კარგი ამა თუ იმ მიმართულებით. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ჩვენი დღე, ანუ ჩვენი ბედის ციფრი. და შემიძლია ამ შემთხვევაში უკვე გადავიდე. კი ბატონო. და ბატონო. აი დავიწყოთ მაშინ ბედის ციფრი, ასე ქვია, მაგრამ ამ ბედის ციფრს ჩვენს შემთხვევაში ჩვენ თავზე ვითვლით მხოლოდ თუ პარტნიორის ბედის ციფრიც უნდა გავაკვირდეთ. ამ შემთხვევაშიც წარმოდგენილი არის ორი თარიღი. პირობითად იყოს ქალბატონის და იყოს მამაკაცის დაბადების თარიღები, რომლებიც გამოითვლება როგორ ერთნიშნა ციფრებამდე დაყვანით იკრიბება ბოლომდე. ანუ არის ან 19.06.1995 იქნება 1 პლუს 9 პლუს 6 პლუს 1 პლუს 9 პლუს 9 პლუს 5. ეს არის 40 და ესეც უნდა დავიყვანოთ ერთნიშნამდე, ამ შემთხვევაში იქნება 4 პლუს 0, ნუ 0 არაფერს არ წარმოადგენს ამ შემთხვევაში. და შევა ოთხიანი. ესე პირველი ადამიანის ხო ბედის ციფრი არის 4-იანი. ავიღეთ მეორე დაბადების თარიღი, ამ შემთხვევაში ეს არის 08.09.1993. ხო, ეს პარტნიორზე ელაპარაკი. კი, ეს არის პირობითად იყოს მამაკაცის და ეს იყოს პირობითად ქალბატონის დაბადების თარიღი. ესეც შეიკრიბება, აქ გამოგვივიდა 39. ხო? ამ შემთხვევაში 3-ს მივუმატეთ 9, ვიღეთ 12, ესეც უნდა დავიყვანოთ ერთნიშნა ციფრამდე და ეს პლუს 2 იქნება 3. შესაბამისად, 1-ის არის 4-იანი, 1-ის არის 3-იანი. სხვათა შორის ეს კომბინაცია, როდესაც მამაკაცი არის 4-იანი და ქალბატონი არის 3-იანი, ერთ-ერთი ყველაზე კარგი თავსებადობა ნუმეროლოგიური თვალსაზრისით წყვილებში. როგორ მამაკაცი არის 4-იანი, როდესაც მისი ციფრი არის 4-იანი და ქალბატონი 3-იანი, ერთ-ერთი ყველაზე კარგი კომბინაცია. აჰა, კიდე რომელი კომბინაციებია კარგი? 2 და 5 შეიძლება, ასევე კარგია. 1 და 6 შეიძლება. მამაკაცს რაც უფრო მაღალია და ქალბატონს უფრო კარგია. არა, შემთხვევაში არა, უბრალოდ თვითონ 4-იანი უფრო მამაკაცური ენერგიის მატარებელია, 3-იანი პირიქით ქალური ენერგიის მატარებელია და ძალიან კარგად ავსებენ ერთმანეთს. ჩემი ბედის ციფრი სად არის, აბა? სხვა მიმართულებითაც შეიძლება და არ არის აუცილებელი რომ მაინც და მაინც ეს იყოს, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე კარგი კომბინაცია ეს არის. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ გვაინტერესებს როგორ დაგეგმონ ან შეარჩიონ მათი ქორწინების თარიღი, პირობითად ავიღე ხვალინდელი დღე, ეს არის 21.06.2023 წელი, ხო? ხო. ამასაც გამოვთვლით, ანუ იქნება 2 მათი ჯამიც კი დაჯამდება, ოღონდ ეს არ დაყოს ერთნიშნა ციფრამდე, ამ შემთხვევაში იქნება 16 რაც დარჩა, ხო? და 1-იანს და 6-იანსაც ვუმატებთ ჯამს. არ ვუმატებთ ამას. მიიღეთ 16. უკვე როგორც გამოითვლება, ეს იქნება 16, ხო არის? 16-ს მივუმატებთ 4-იანს და მივუმატებთ 3-იანს. და ეს არის 23. მივუმატებთ ჯერ ქალის ბედის რიცხვს. მნიშვნელობა. შემდეგ მამაკაცის ბედის რიცხვს. მივუმატებთ 5-ია ჩემი ბედის რიცხვი. და ვიღებთ თქო 23. კი, ესეც რჩება. ამ შემთხვევაში მათთვის ეს დღე არის ამ ენერგიის მატარებელი, ესეც ნეიტრალურ. არსიდან კარგი, არსიდან ცუდი. ამ შემთხვევაში უმჯობესი იქნება და თუ არ გააკეთებდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც აუცილებლად არ შეიძლება, არა, შეიძლება რომ დაგეგმონ ეს დღე. ერთი თვითონ რა მომენტიც არის, ხო? აი ეს ბოლო რიცხვი რაც დაჩდება, იმას ვაქცევთ ყურადღებას. აი ახლა ეს როგორ უნდა განსაზღვრო ბოლოს ფინალურ რიცხვს, რასაც მივიღებ, ეს იქნება ჩვენი ურთიერთობისთვის წარმატების მომტანი თუ არა? ახლა ამ შემთხვევაში უნდა ჩავნიშნოთ თუ არა იგივე 23 რიცხვში ჩვენი ქორწილის თარიღი.
თქვენ კარგი რიცხვები, რა უნდა მივიღოთ, რომ კარგი იყოს? კარგი იქნება თუ მივიღებს 19, კარგი იქნება თუ მივიღებს, რომელია კარგი თარიღები, ასე ვთქვათ. კარგი იქნება თუ მივიღებს 19, 21, 21, 25, 25, 24 შეიძლება. 24, კი ბატონო. კიდე შეიძლება 15, ესეც კიდე თუ გამოვიდა მეეჭობა, რომ ესეთ დაბალი ციფრი მივიღოთ, თუმცა შეიძლება თუ ორივეს ნუმეროლოგიური ბედის ციფრი დაბალია, შეიძლება მივიღოთ ასევე 6-იანი. 6-იანი შეიძლება და შეიძლება 7-იანი. ხო, ანუ ეს ამ შემთხვევაში ის რიცხვებია, რომ რიცხვების მიღების დროს კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან კარგია, თუ საბოლოო რიცხვი დაჭდება, ეს ამ შემთხვევაში შეუძლიათ რომ დღეს თავისუფლად დაგეგმოთ ქორწინება, როგორც ხელის მოწერა, ასევე თვითონ უშუალოდ რიტუალიც კი. და თუ იქნება მაგალითად 19, 21, 25 უმჯობესია, თუმცა ეს რიცხვები ყველა რაც არის ჩამოწერილი, ყველა ძალიან კარგია. არჩი. დითული გიჟივით ესე იგი რა. რაში გჭირდება შენ და თუ რაღა დროს შენი მაგის თუ არის. აცო, მე ხო უნდა ვიცოდე რომ დავაჯამო. შენ გავლილი გაქ ეგეტაპი. და გავდივარ ამ ეტაპზე. რომლებიც არ შეიძლება არის 10, 13, ხო? 16, 20, 30. ამ შემთხვევაში ვიტყვეს რაღაცას. ნახეთ, პირობითად, როდესაც ვიღებთ 10, 13, 16 ან რაიმე მსგავს რიცხვს საბოლოოდ, ხო? ეს არნიშნავს იმას, რომ ეს რიცხვები მაინც რამე უარყოფითი და ნეგატიური. ანუ პირობითად, თუ მაგალითად იმ დღეს არის ადამიანი დაბადებული, ეს მასაც უნდა დაისახება ან ცუდია. უბრალოდ ატარებენ შედარებით მძიმე ენერგიას. ამ შემთხვევაში ჩვენ თქვით, რომ 0 არაფერს არნიშნავს, მაგრამ ნუმეროლოგიაში 0 საკმაოდ დიდი დატვირთვა და დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ არის ცარიელი სიმრავლე და შეიძლება ნებისმიერი სხვა რაღაც ჩაჩდეს მის ნაცვლად. ამიტომ ისინი გასბოლოვდება 0 რიცხვები, რომლებიც ბოლოვდება 0-ით, ამ შემთხვევაში როგორც მეხუთი არ არის სასურველი, მაშინ როდესაც ქორწილის თარიღზე არის. და ძირითადად თუ რაღაც მნიშვნელოვანია, კარგი მიმართულებით ყოველთვის ვცდილობთ, რომ თავი შევიკავოთ და რატომ? იმიტომ რომ არ ვიცით ეს სიცარიელი საითკენ წარიმართება. ამიტომ აი, როდესაც მსგავსი რიცხვები სრულდება, ხშირად არის, რომ არაპროგნოზირებადი შეიძლება რომ იყოს, შეიძლება მაგალითად ძალიან კარგი იყოს, უცებ გაფუჭდეს ან პირიქით. მაგრამ აი პირობითად თუ გვინდა რაიმე რადიკალური ცვლილება, შეგვიძლია რომ დავგეგმოთ ნებისმიერ აი ამ რიცხვში. უმჯობესია 13, 16 ან 10 თუ იქნება. აი მაგალითად ცვლილება, აი ეს პირობითად საკითხია, მე ოპერაცია შეიძლება დაიგეგმოს. ან მაგალითად რაღაც ისეთი, რაც რისი გამოსწორებაც გვინდოდა და ვერაფრით ვერ ვასწორებდით. შეგვიძლია რაი ამ რიცხვში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში პირიქით ცვლილება სწორად. ბანკზე წავიდე. ანუ თუ ცუდი მდგომარეობა, შეგვიძლია რომ ამით პირიქით გამოვასწოროთ. გასაგებია, კარგი. შესაბამისად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ თავარია სწორად შევარჩიოთ, არ არის რა ეს მაინც სამეც მიხოდეთ იმისა, რომ ცოტა მძიმე ენერგიის მატარებელია და ცოტა მაინც სიფრთხილე მართავს, მაგრამ შეგვიძლია სხვადასხვა მიმართულებით გამოვიყენოთ ჩვენ სასიკეთოთ. მაგიტომ, როდესაც ვიცით, შეგვიძლია რომ ის რაც ცუდია გამოვიყენოთ ჩვენ სასიკეთოთ. აი რაც შეეხება უკვე მოგზაურობას, მოგზაურობისთვის რომელი რიცხვებია ყოველთვის ძალიან კარგია, შეიძლება თუ გამოდის საბოლოო 25 თუ გამოდის ბოლო, ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა იყოს მაყურებლისთვის, ხელსაჩინოებისთვის. თუ გამოვა 10-იანი და 1-იანზეც თუ დაჭდება, შეგვიძლია რომ დავიყოთ, ეგეც შეიძლება ამ შემთხვევაში, მაგრამ ნუ მაინც 10 იქნება. ან 10 რიცხვი? არა. საბოლოო ჯამურა და ოღონდ ამ შემთხვევაში თვითონ შეგვიძლია რომ მაყურებელი ერთი წუთით მიიღოთ 7 რიცხვი, ოღონდ ჯერ მე უნდა გავარკვიო რომ მე მაყურებელი 25 კი შეიძლება, პირველი შეიძლება. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია როგორც ესავიღოთ უშუალოდ თვის რიცხვები, ასევე შეგვიძლია კონკრეტული დღის და ჩვენი ბედის ციფრის კომბინაციით გავაკეთოთ. ოღონდ ამ შემთხვევაში მეორეს დაბადების თარიღი, რა თქმა უნდა, აღარ იქნება საჭირო. ამ შემთხვევაში იქნება ჩვენი ბედის ციფრის საჭირო. და მხოლოდ დღე, რომელიც არსებობს. ანუ დღე, რომელსაც გეგმავთ რომ წავიდეთ. და რა უნდა მივიღოთ? უნდა მივიღოთ ან 7 ან 25, ეს ვერ მივიღებთ, მაგრამ ერთი ზოგადად თვის ერთი რიცხვები და ცოტა უკვე. არა, რეალურად ძალიან ბევრი არის. უბრალოდ ეს არის ყველაზე კარგი რაც არის. ამ შემთხვევაში თუ მაგალითად რაღაც ახალის საუკეთესო კომბინაცია რა. დასხედი თუ აღარ წე დაბრუნდი. ახალი ინფორმაციის მიღება თუ სურს ადამიანს. ეს რიცხვები ამ შემთხვევაში არის როგორი რიცხვები, თუ რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილება, არა უბრალოდ აი სამოგზაუროთ და რაღაც ისეთ. აი პირობითად გადაწყვეტა რომ რაღაც ახალი გაიგოს, რაღაც ახალი ისწავლოს, რაღაც ახალი შემოიტანოს თავის ცხოვრებაში. ეს ის რიცხვები მაგ შემთხვევაში არის იდეალური, თორე ისე 19-ში შეიძლება ანუ რიცხვები ესე. კი, ისე შეიძლება 19-ის იყოს, 21-ის შეიძლება რომ იყოს, 17-ის შეიძლება რომ იყოს, სრულები შეიძლება ისეთი რაღაც ნახოს, რასაც დიდი ხანი ოცნებობდა და აისრულოს თავისი ნატრა.
უბრალოდ ეს არის აიდეალური. აი ვისაც მართლა უკვე დაგეგმილი აქვს რომ რაღაც ახალი უნდა ან დაიღალა მომეს და ცვლილებების სურს კარგი მიმართულებით შეუძლია რომ ამ რიცხვებში დაგეკმას. არჩილ რა გაარკვიე დაიაგარიშე თუ დაურეკოთ კომაროველ ბიჭებს და ბავშვებს. რაც დაგეგმილი მაქვს იმას ვეღარ შევცვლი, მაგრამ რა დასაგეგმილი მაქვს ვეცდები რომ გავითვალისწინო. ამაშია საქმე. ხალხი შეიძლება მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუნდაც აი ხელშეკრულებების მიმართულებით, როდესაც რაღაც მნიშვნელობას ვაკეთებთ. აი მე შეძენა ან რაღაც ესეთი მნიშვნელობის გაკეთება. ჩვენ ცალკე თემა უნდა მოვიფიქროთ უკვე ხელშეკრულებას შეეხება ეს თუ სამსახურის დაწყება და ეგეც ძალიან საინტერესო იქნება როდის ჯობია გადადგა ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი. მანამდე კი ასე ამოიწურა ჩვენი საეთერო დრო. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ჩვენს პროდიუსერებს, ვინც იმუშავა დღემდე გადაცემაზე, ჩვენს ოპერატორებს, რეჟისორებს, ხმის რეჟისორებს, თაკო ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ დიდი მადლობა ძალიან დიდი და ჩვენს მაყურებელს, რაც მთავარია რომ მომაც დილიდან გაატარა დრო. მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო ჩვენთან ერთად და ახლა კი ბედნიერი დღე წარმატებული დღე უნდა გისურვოთ ყველას და ჩვენ რა თქმა უნდა ხვალ კვლავ შევხვდებით, ისევ გაგაგვიძეთ. თანიქონიეთ ლაბადები და ქოლგები დღეს მაინც. ბედნიერად, ნახვამდით. ნახვამდით.